მოძინული კაცის მოულოდნელი ვიზიტი სიმამრის სახლში. ფანჯარა საით არის? აქეთ არის მე. არ გაგააგო. ამის დედა რა იქნებოდა, კაი, მოშკაფული ქალი. ნასვამი მძღოლი და პატრულის მიერ გაჩერებული მაყარე. და რა გვარის კაცი ხარ თქვენ? მღებრი შვილი. და წმინდა სისხლის ვინმე არ ყავთ ეკიპაჟი? შემოვარდა ბრეჟნევის ფერის მანქანა. გაძარცვული მოვაჭრე და სკანდალი ტანსაცმლის ბაზრობაზე. ის სასიკვდილე რო შემოვარდა იარაღით და დაიყვირა დაწექით დამწექი ეგრევე ისტიქმრილა. თუ არ გაჩერდა. თუ ვინმე სახა ძალიან ეჩქარება, ხეზე შევსვამ და ისე გავაგზავნებ. ხის გადატანის გამო შეჩერებული მატარებელი და გაბრაზებული მგზავრები. რას გავხარ ბატონო? ალაგ-ალაგ რო ხარ, გაწითლებული. მე ვცხოვრობ შეკვეთილში და აი იქ ისეთი სიხშირით გადააქვს ბიძინას ხები, მთელ სოფელს ასე ალაგ-ალაგ ვაქვს გზე მოკიდებული. არ შეიძლება, აბა, კაცი რო ახლა კვირას საღამოს ეთერში. კომედი შოუ რუსთავი 2-ზე.